Legendarul mkhatris da scenografis Yubiles Sukhishvilebis natsionaluri baleti klassikul programas uzghnis. Maqurabis tsinashi ansambli dges saghamos tsarsdgeba, manamde ki imedis dilashi mousminos chven jurnalist Tekla Kveladzes da Nino Sukhishvils detalebs. Salmobit este Khmauria inda shtambet davi fonit giertdebit Sukhishvilebidan. Dges rogorc upe aghnishnot Solikovir salatis sayubilo tarikhtan dakavshebit ghonisiebebi gaimarteba. Erti es ikneba Dimitri Shevardnadzis sakhelobis erovnul galeriashi retrospektivuli gaumpene romelis moitsavs mis namushevrebs chanatserebs da pirad arkhivs mis muzeumidan. Dar atkma unda Sukhishvilebit uertsdeba am sayubilo ghonisiebebs dges Vasuabaștii Sahel, Sahel Teatrului, Sukhishvilebi წარმოადგენენ კლასიკურ პროგრამას, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ Sukhishvilebis ყველა პროგრამა საყვარელი და შთამბეჭდავი არის მაყურებლისთვის და საზოგადოებისთვის, კლასიკური პროგრამა მაინც განსაკუთრებულად უყვარს. Მაყურებელს Solikovir Saladze, როგორც მხატვარი და სცენოგრაფი, განსაკუთრებული როლი ჰქონდა მას Sukhishvilebis ანსამბლის წარმატებაში. ნინო რამიშვილი იხსენებდა, რომ მსოფლიო სცენებზე სანამ Sukhishvilebi კონცერტს დაიწყებს, სცენაზე გამოსვლისას პირველი აპლოდისმენტები სწორედ Solikovir Saladzes და მის კოსტუმებს ეკუთვნოდა და მის მნიშვნელობაზე Sukhishvilebis ანსამბლისთვის ანსამბლის დირექტორი ნინო Sukhishvili მოგუყვება. Მოგესალმებით და მადლობა, რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. Მოგესალმებით, სარგებლობ შემთხვევით, გილოცავთ ახალ წელს, ძველით ახალ წელს, ტრადიციული ახალი წელია მაინც ჩვენთვის ესეც და რასაც შეეხება ჩვენ კონცერტებს, დღეს იხსნება ბატონი Solikovir Saladzes გამოფენა ეროვნულ გალერეაში და ჩვენს დღევანდელ კონცერტს მას უძღვნით. ეს იყო ბუმბერაზი, გენიოსი, უნიჭიერესი და არ ვიცი, ეს იყო წარმოუდგენელი მოვლენა მსოფლიო სცენოგრაფიაში და მე ვთვლი, რომ საკმარისად აღიარებული თავის ქვეყანაში არ არის და მე მინდა, რომ ახალმა თაობამ იცოდეს Solikovir Saladze რა იყო, რა დონის მხატვარი იყო. ის არის იმ პერიოდის, როგორც პეტრე ოცხელი, გამრეკელი და ეს სამეული იყო მართლა გამორჩეული. Რაც შეეხება ჩვენთან თანამშრომლობას, ანსამბლის შექმნის დღიდან Solikovir Saladze ნინოს და ილიკოს გვერდში ედგა, ჯეროდა თავიდან მათ იდეის და მათ ნოვაციებს, მათ პროექტებს იზიარებდა, თვითონაც იყო ნოვატორი. ფაქტიურად აი სამეულმა შექმნა ეს დასი. Solikovir Saladzem შექმნა ქართული საცეკვაო კოსტუმი, თამამად შემილია ვთქვა, იმიტომ რომ მანამდე აი ესეთი სილამაზე არ იყო ეს სასცენო კოსტუმი, რომელიც დღეს უკვე ეროვნულ კოსტუმად არის, ტრადიციულ კოსტუმად არის აღიარებული, ისე როგორც ჩვენი პროგრამა არის დღეს კლასიკად აღიარებული და ტრადიციულად ამ დროს ნინოს და ილიკოს შექმნილია თავიდან ბოლომდე. რა თქმა უნდა, ქართულ ხალხურ მოძრაობაზე დაფუძნებული და იდეა ეს იყო, რომ შეექმნათ აი ესეთი შოუ, რომელიც მთელ მსოფლიოში სულ იქნებოდა მოთხოვნადი. რაც შეეხება კოსტუმებს, აი ბევრის ჩამოთვლა ალბათ ძალიან ძნელი იქნება, მაგრამ პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს შედევრი ნამდვილი სიმდი, თეთრი და შავი სიმდი შოლიკოს შექმნილი, არაზოს მანამდე ეს ცეკვა თეთრ შავში არის ცეკვებოდა. ასევე აჭარული სამფერიანი, ეს ულამაზესი შავი წითელი ცისფერი აჭარული კაბები, უტრირებული ზოლებიანი დიდი ბაფთით თეძოზე შეკრული და პირველად ქალის თავზე ყაბალახი. ასევე ვიტყვი წითელ ჩოხაზე, დღეს მთელი საქართველო დიდი თუ პატარა წითელ ჩოხაში ცეკვავს და მანამდე არასდროს არ იყო ხასხასა წითელ ჩოხაში ქართველი კაცი არ ცეკვავდა და არც დადიოდა. აი ეს ყველა ის სიახლე, ნოვაცია, ნუ უამრავის ჩამოთვლა შეიძლება, რაც ამ კაცმა შექმნა ქართულ საცეკვაო კოსტუმში და უნიკალური, გენიალური მისი ნამუშევრები, რომელიც ინახება ჩვენთან და მინდა გითხრათ, რომ დღესაც არის გამოყენებაში, ჩვენ ვიყენებთ კოსტუმებს დღესაც, რომელიც 50-იან, 60-იან, 70-იან წლებშია შექმნილი, მისი ხელით მოხატული, მისი ხელით დაქარგული და ნუ არ ვიცი, ულამაზესი. ეს არის სამუზეუმო ექსპონატები და ნამდვილად ღირსია ეს კაცი, რომ მუზეუმიც ჰქონდეს და საერთოდ აი ეს უნიკალური მისი ესკიზები, მისი აი ეს სამოსი, რომელიც ნამდვილად უნდა კედელზე ეკიდოს და მუზეუმში
muzeumul și calcii atvalieron, samțuharot, echlat, arhteba, imediat, rodismes, mohteba, mimihare, ordresc, ihsneba, misi, gamopen, zatic, neba, retrospectiva, pacturat, tlianat, titk, misarici, meni, sacost, costume, bis inventari, de recvizitiți, arebulite, halchi, ședzleb, certificat, malobași, da, atvalieros, da, dres, concerte, samțuharot, tu s-a vedenierut, la bileti, didihania, gari, dulia, am concert, ce nu-ți gumit solicos, esaris, tradițiul, programa, mismierga, pormebuli, restauri rebuli, rasacuruelia, bebri costumi, escați plopta, etc. Trase, tavisi, chemuvne, biste, unicieri, si cadamiani, ode, is manicio, dar rogom, da, ceaiețva, muțecva, vestui, schiera, ceaiețva, secavistui, si sa-ți mi-a dat secvas. Te sulamaze, si ce-mi tu s-a dar bazos formari, hoelaze, gansa cu trebuli, mitoro, n-am dvilișe de vrea, nu mi si helitari, dacă rulie aplicație, vidă, mohatuli, isari sau țari costumi, da. Nu ar fi bevri sva cepa, narnari, hanciuri, ai uam ravi, rați programa și ai sari tepsmeti numeri, tepsmeti compoziția, romelit hoveltui și veni repertuariz margalitia. Alian Titi mai dloba, ca văd în ninuț armeta băbski surrept, da s-a srulis, că închidă vărtul și ca să intră. Trez, vind concerti, suhșurăbs concerti ca imerteba, ahal tiatri holo, eronul galeria și icneba camu, penestoret, imna mușarubis romusat slăbis ca în malubă și cumnită, solică vârstalată, da, mat vinți vermu ahelheta, vermu asarit, bilete, bisnibă și agizliat, ce ai nieterit, dat, cu suhșurul abisară, ce au lăbrui coreografii. Dacă îmi știu de pe bita, ghida vărtul ghiloț sau tahal zos. Adlobate, clacoeladze, am cartul Ihange, bistava scrut, ca ați amisesnat, ili s-a nebreclamat,